ამ დღევანდელ გადაწყვეტილებას ველოდი. რა თქმა უნდა, თეორიულად იყო შესაძლებლობა, რომ ჩვენ ასევე ქონდა კანდიდატის სტატუსი, ანუ ყოფილიყო ეს მიღებული კონსენსუსი საფუძველზე, თუმცა ჩვენ ქონდა უკვე გარკვეული სიგნალები ევროკომისიის დასკვნის საფუძველზე და მათ შორის ამას გარკვეულწილად ხელი შეუწყო ხომ ევროპარლამენტის რეზოლუციამ, ერთგვარად მოამზადა ნიადაგი, რომ საქართველოს მიმართ იქნებოდა უფრო მეტი ევროპის პრინციპი გამოყენებული. შესაბამისად, ცხადი იყო, რომ საქართველო ამ შემთხვევაში ვერ მიიღებდა კანდიდატის სტატუსს, თუმცა სოფო მე მინდა აღნიშნო და ეს გარკვევით არის ჩანაწერი გაკეთებული ევროპული საბჭოს დასკვნაში იქნება წარმოდგენილი და მიხარია ძალიან, რომ საქართველოს მიეცემა და აღიარებულია ევროპული პერსპექტივა და ის, რომ ევროკავშირი გამოთქვას მზადყოფნას, რომ მტკიცე მხარდაჭერა გამოხატოს იმისაკენ, რომ მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი მას შემდეგ, რაც იქნება პირობები დაკმაყოფილებული, რაც უკვე ყველა კარგად ვიცით, რა პირობებზეც არის საუბარი. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ აი ეს ჩანაწერი ერთის მხრივ მტკიცე მზაობა ევროკავშირის მხრიდან, რომ ჩვენ მოგვენიჭება კანდიდატის სტატუსი და ამ რატულების უკან ევროკავშირის ხელმძღვანელობა არის ძალიან მტკიცედ, ეს ჩემი აზრით ნიშნავს იმას, რომ ეს არის ერთგვარი სიგნალი საქართველოსთვის და ერთგვარი ბერკეტად იქნა გამოყენებული ეს კანდიდატის სტატუსი, რადგანაც მომხდარიყო ჩვენს ქვეყანაში აი ცვლილებების, თქვა და განსაკუთრებით რეფორმების მიმართ მუშაობის გაგრძელება, მაგრამ პირველ ყოვლისა ცხადია დეპოლარიზაციის შემცირება და ეს პოლიტიკური, თქვა მზაობის დაფიქსირება ჩვენი ხელისუფლების და ზოგადად პოლიტიკური ელიტის მხრიდან, რომ რეალურად ქვეყანა იღებს პასუხისგებლობას ყველა იმ რეკომენდაციაზე, რომელიც მითითებული არის ევროკავშირის და უშუალოდ ევროკომისიის მოსაზრებაში. თეონა, დღევანდელ სხდომაზე ასევე საუბარი იყო, ევროკავშირის ლიდერებმა განიხილეს ბალკანეთის ქვეყნების საკითხი. ძალიან საინტერესო შემთხვევა არის ბოსნია-ჰერცეგოვინის შემთხვევა. მას მიანიჭეს პოტენციური კანდიდატის სტატუსი წლების წინ გარკვეული პირობები, თუმცა პირობების შეუსრულებლობის გამო დღემდე არ აქვს ამ ქვეყანას ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. დღეს თქვენი კოლეგა ბიზნალებანძე საუბრობდა ჩვენთან ერთად და მან განაცხადა, რომ ჩვენი შემთხვევა, ანუ კანდიდატის სტატუსის მინიჭებამდე გარკვეული პირობების წაყენება არისო უკეთესი ვერსია ვიდრე ბოსნია-ჰერცეგოვინის შემთხვევაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არის ჩვენი შემთხვევა უფრო პერსპექტიული და უფრო უკეთესი ვიდრე ვთქვათ ბოსნია-ჰერცეგოვინისთვის შეთავაზებული პირობები ევროკავშირისგან? კი ბატონო, ბოსნია, მე ბიზნესს ვეთანხმები, იმიტომ რომ რეალურად ბოსნია-ჰერცეგოვინის შემთხვევა არის საკმაოდ რთული შემთხვევა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რეალურად იქ არსებობს უშუალოდ სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, პრობლემა იმ კუთხით, რომ იქ, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური წყობა რეალურად არ მუშაობს. იქ რეალურად ინსტიტუციური მართველობის სისტემა თითქმის ჩამოშლილია და რეალურად არის ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, პრობლემა, რომ თავი დავანებოთ უკვე ეკონომიკურ საკითხებს, პოლიტიკურად რეალურად სახელმწიფოს სჭირდება სხვა ეტაპზე გადასვლა, სახელმწიფოს ჩამოყალიბებას მარტივად რა ახსნა. ამიტომ ბოსნია-ჰერცეგოვინა ყოველთვის იყო და ალბათ დარჩება ერთგვარად აქილევსის ქუსლი დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებში, რომლებიც გაწევრიანებისკენ ასე მიუძვიან, ასე ვთქვათ, და პოტენციური კანდიდატის სტატუსი ბოსნია-ჰერცეგოვინისთვის არის ერთგვარი, ასე ვთქვათ, მათთვის ასევე ბერგეტი, რომ მათ შეძლონ აი ამ მიმართულებით გარკვეული პროგრესის მიღწევა და პირველ რიგში ინსტიტუციური, სახელმწიფოს ინსტიტუციური მშენებლობა შეძლონ. ხოლო ჩვენ შემთხვევაში, ჩვენ ვართ, რაც ცხადია, უფრო უკეთეს შემთხვევაში, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენ უკვე ვართ ტრიოს კალათაში და ეს არ უნდა დაგვამისდეს და მე არ დავეთანხმებოდი მოსაზრებით, თითქოს ტრიო იშლება, ტრიო არ იშლება. ტრიომ უკვე შეასრულა თავისი მნიშვნელოვანი ფუნქცია. ტრიოს ფარგლებში ჩვენ ლავ მოვიაზრებით მოლდოვა, უკრაინა და საქართველო. რა გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ მოვიაზრებით? ჩვენ ნახეთ, რომ ტრიოს დანარჩენი ორი ქვეყანა უკვე ფლობს სტატუსს, ჩვენ კი ჯერ ისევ ვერ. თუმცა ჩვენ ფლობთ სოფო ევროპულ პერსპექტივას და ეს არის უკვე პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომ ჩვენ სწორედ აი ამ სტატუსი, ეს სტატუსი ჩვენ რეალურად მივიღოთ. ჩანაწერში რომ არ ყოფილიყო სოფო ძალიან მკვეთრი და ძალიან არაორაზროვანი განაცხადი ევროკომისიის ხელმძღვანელობისგან, რომ რეალურად ევროკავშირი მზად არის და მტკიცედ უჭერს მხარს, რომ საქართველოს მიანიჭოს კანდიდატის სტატუსი, ეს ჩვენთვის არის ოპტიმიზმის საფუძველი. თუმცა მე თქვენ გეთანხმებით, რომ ჩვენ არ უნდა გადავარდეთ
ბრმა ოპტიმიში და არნო თქვა რომ ხვალდაზეგ ასე თქვა ჩვენ ეს სტატუსი გვექნება. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა იმას სოფო რომ ჩვენთვის ეს იყო ძალიან ასე თქვა მკვეთრი სიგნალი რომ ეს იქნა გამოყენებული ბერკეტად ჩვენ მიმართ რადგანაც ქვეყანაში დაიწყოს ის აუცილებელი რეფორმების განხორციელება და პირველ რიგში პოლიტიკური მიმართულებით მოხდეს ტემპერატურა. რამდენად რეალისტურად გესახებათ რომ წლის ბოლომდე ქვეყანამ გაატაროს ის რეფორმები და შეასრულოს ის 12 რეკომენდაცია რომელიც გაარსა ევროკომისიამ საქართველოს მისამართით? იქ არის ძალიან რამდენიმე ისეთი პუნქტი რომელიც აქილესის ქუსლია საქართველოსთვის მით უმეტეს იმ ფონზე როდესაც ასეთი პოლიტიკური პოლარიზაციის პირობებში და მას შემდეგ რაც ევროკომისიამ ეს პირობა წამოაყენა ჩვენ ნახეთ მაგალითად გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრის გამოსვლა პარლამენტში და ის კომენტარები შემდეგ რაც მას მოხვა. შესაძლებელია თუ არა დეპოლარიზაცია და კიდევ სხვა პუნქტების შესრულება რომლებიც წერია ევროკომისიის რეკომენდაციებში წლის ბოლომდე? სოპო მე იმედი მაქვს რომ ეს არის შესაძლებელი, მაგრამ ცხადია ეს დამოკიდებულია იმ პოლიტიკურ ელიტაზე და პირველ რიგში იმ ასე თქვა პირველ რიგში ხელისუფლებას ენიჭება ხომ ცხადია დიდი ასე თქვა პასუხისმგებლობა რომ მოხდეს პირველი ნაბიჯების გადადგმა იმისაკენ რომ რეალურად აპოლიტიკურნება დაფიქსირდეს რომ სახელმწიფო იღებს ვალდებულებას და პირველ რიგში არ ამხოლოდ იღებს ამ ვალდებულებას არამედ იაზრებს და ის ასე თქვა აღიარებს იმ ვალდებულებებს რაც ევროკავშირმა მიანიჭა. მე ას რამდენიმე დღის წინაც ვთქვი რომ ჩვენ 6 თვეში თავარაუდოდ აი ამ ყველა მოთხოვნას ვერ შევასრულოთ, მაგრამ ეს არ არის ევროკავშირის მოთხოვნა რომ ეს ყველაფერი სრულყოფილად იქნა შესრულებული. სხვა შემთხვევაში რეალურად მაშინ ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც სრულყოფილი სიტუაცია იქნებოდა, ხომ თქვენ მოგეხსენებათ რომ მათ შორის დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებში რომლებიც შორს არიან ცოტა უფრო ჩვენზე წინ გაწევრიანების პროცედურებში და ამავე დროს ძალიან ბევრი ქვეყანა ევროკავშირის წევრი, მათაც უამრავი პრობლემა აქვს თუნდაც მართლმსაჯულების მიმართულებით და ეს დებატი რა თქმა უნდა გრძელდება და ეს ევროკავშირის პროექტი, ასე ვთქვათ, ხოს არის ევოლუციური პროექტი და აქ ძალიან ბევრი დინამიკას აქვს ადგილი. ამიტომ ჩვენ თავი არ უნდა მოვიტყუოთ და არ ვთქვათ რომ აი ჩვენ უნდა გავხდეთ სრულყოფილები იმისათვის რომ ეს სტატუსი აღვიღოთ. არა, აი ეს უნდა დავანახოთ ჩვენ საზოგადოებას რომ შეუძლებელი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნების გამოხატვა და პოლიტიკური ოპოზიციის და რა თქმა უნდა ხელისუფლების ერთიანობის ჩვენება, აი ზეპარტიული იდეების ჩვენება. გასაგებია რომ ევროკავშირში ინტეგრაცია საქართველოს 93%-ს უნდა მოსახლეობის, მაგრამ ეს საკმარისი არ არის იმისათვის რომ ქვეყანამ ასე ვთქვათ უკვე ეფექტური ნაბიჯები გადადგას აი იმ რეფორმების შესრულებით, რაც გვჭირდება. აქციები მნიშვნელოვანია ჩვენც დღეს სხვადასხვა მე შეუერთდი დიასპორის მიერ გამართულ აქციას ბრიუსელში რომ დავანახოთ რა თქმა უნდა დიასპორას როგორც ჩუდგას ხომ როგორც საქართველოს მოსახლეობა ასევე ჩვენს ეს საზოგადოებრივი აზრი მნიშვნელოვანია, მაგრამ საზოგადოებრივ ერთიანობასთან ერთად აუცილებლად პოლიტიკური ერთიანობა არის საჭირო სოფო და თუ მაქვს დრო 2 წუთით მე მინდა დავამატო თქვენ ახსენეთ მნიშვნელოვანი საკითხი დასავლეთ ბალკანეთის და ალბათ უნდა გავიხსენოთ ის ფაქტი რომ შიდა კულუარებში ვრცელდებოდა ეს უფრო მეტად ეს სენტიმენტები ასე ვთქვათ რომ როდესაც საქართველო მოლდოვამ და უკრაინამ შეიტანეს განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე გაჩნდა ძალიან დიდი კონკურენცია სხვათა შორის და მე მომისმინე ევროკომისიის მაღალი რანგის წარმომადგენლებისგან რომლებიც ამბობდნენ რომ რეალურად ძალიან ბევრი ასე ვთქვა ეწინააღმდეგება ბალკანეთიდანაც კი იმ ფაქტს რომ აი ჩვენი აპლიკაციები ცოტა უფრო ხომ უყურადღებოთ ხომ არ დაგრჩებათ. მაგრამ რა თქმა უნდა ეს მომენტი დაიძლია და ამიტომ აი ეს მნიშვნელოვანია მიხსენება რომ დღეს რადგანაც ბალკანეთის ლიდერებიც იქ იყვნენ და რადგანაც უკვე ისტორიული გადაწყვეტილება მოხდა და გაგვეხსნა როგორც საქართველოს გაეხსნა ევროპული პერსპექტივა, მაგრამ ცხადია ჩვენ უფრო მეტი გსურდა და დასანანია რომ არ გვაქვს კანდიდატის სტატუსი. ახლა მნიშვნელოვანია რომ ამ ტრიომ და ბალკანეთმა ერთად მოახდინონ ძალების გაერთიანება, იმიტომ რომ აი ეს გაფართოების პოლიტიკა რა თქმა უნდა ეპიცენტრში არის ევროკავშირის, მაგრამ ამას ჭირდება უკვე მეთოდოლოგიურად ასე ვთქვათ დაძრა და პოლიტიკური დინამიზმის შეძენა და ამიტომ ჩვენ გვჭირდება ბალკანეთთან ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობა.